მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ აიბალი, თქვენ მიყობებით ჩემს სახლზე და ეს არის მორიგი ვიდეო ტრომთან და მის ძმასთან ერთად. დღეს ჩვენ გადავიღებთ Build Battle-ს, ნუ ალბათ ყველა მიცით რა არის Build Battle-ი. მოგესალმებით ყველას. ჩემო გამომწერებოც ყველას მოგესალმებით. მართლაც ეგ წამ რაღაცა მაქვს სათქმელი სანამ მიზა მაგას. ყველა ვისაც გამოწერილი ყავხარ, ვუთხარი რომ გამომიწეროს. ხო, გამოვიწერეთ. უი მე მაქვს ნებისმიერი აპის ლოგო. ოპა, ბაზარი არაა, მე ვიც ასეც ავაშენებ ეხლა. ა, გამადო. ინვენტარში ვარ კაი. ცოტა გვიჭედავს ხალხო. ავდივარ. ძალიან ადვილია. მე ჯერ მაინკრაფტს ვფიქრობდი, მაგრამ ძალიან ბანალურია მეთქი და. აპი. აა ბიჭო ხო. აპია მაინკრაფტი და ყველაფერი. ესე იგი მე მჭირდება ახლა ყვითელი, შავი და თეთრი. ძალიან მაგარი ვიცი მე მოიცადე. მე ისეთი მაგარი ვიცი. გამოვსდებ. გამან. აუ, ბლოკები თავის იწყდება. მე იდეა მქონდა და გავაკეთე. არა. ისეთი შავი დამავიწყდა. ისე არა, სწორი არა. სწორი არა, მე. მე გავაკეთე მაინც თავიდან. სიმეტრიაში არა ვარ. ახლა რაც არა. ნუ ასე, ნუ მეგობრებო, ვინც მიხვდით რა აპლიკაციაა, დაწერეთ კომენტარებში. სიგარა. და ჩვენ ხალხო მოვრჩით. შეხვიდრეთ დაცო ვიდეოს. ასე უცებ რა მოვრჩი? ძალიან მაგარი რაღაც. რა უნდა აგვეშინებით? მე ვიყურებ. ვინ? შენ. რა? შენ. მე ძალიან ადვილი ავაშენე, მაგრამ ახლა მეორეს დაწყებას ვაპირებ. No problem. მაგრამ ეს ახლა არის წაქცეული და წაქცეულზე რავი, არ მომწონს. კამას თავ დამიზა. ხო მე. რადგანაც აქ 10 წუთი გვაქვს. რა დებილობა მაქვს. მე ძალიან მაგარი რაღაცა აუ ავაშენე და ძმა. აუ ლიმონი გეგონება ხო რაღაცა. ლიმონი გეგონება. ლიმონი მივხვდი რაც გაქვს შენ. შევია უნდა. მეც მოვრჩები ახლა მალე. მას კიდე არ გამოკეთებია? ე რა შენე? ხო. ხო აშენებ. თუ ჯერ იდეაც არ გაქვს. ბიჭო მე ანუ ვამთავრებ რა. ხო. მე ახლა თავიდან დავიწყე ძალიან კაის გაკეთება. თან ძალიან ლამაზი უნდა გავაკეთო მე ახლა. მაგრამ აი მეც არ მომწონს. სო აი ცოტაც დამრჩა. მე თავიდან გავაკეთე. სო ძმა მოვრჩი მეგობრებო, ვინც მიხვდით რა აპია, დაწერეთ კომენტარებში. ახლა ყველას და ვინც არ იცის, არ დაალაიქოს და არც არა. ჩემთან გადმოვიდეს და ჩემთან დაალაიქოს და ჩემთან გამოიწეროს და ჩემთან გააქტიუროს და ყველაფერი ჩემთან. გაჩუმდი. აუ. ძალიან მარტივი გამოსავალი. ყველა აუ ახლა ყველას ერთნაირი გვქონდეს. ხო, ან მითხრა ყველას ერთნაირი გვაქვს, თორ თავს მე ვიკლავ. არა ძმა, მე სხვა ავაშენე. იმედია არ გვაქვს. არ უყურებ, პროსტა შეიძლება გქონდეს მე. არა გაკეთება. მე არ უყურებ. მე ხარ ისე მარტო უნდა ცალკე უნდა ეგ არა? რა. აუ, კაი იყოს ეგ რა გინდა და თუ შენ და ჩემ. ხო მგონი. აა, სტოპ. ლა ლა ლა. ოპა. ეს რაღაც უნდა მიგვაწერო. იატები, მინდა გავდი ბიჭო. ოპა. ე არა, გადმოვშლო. ჯადი ბიჭო. ამის ფეთქო. თავიდან უნდა დაიწყო. თავიდან დაიწყო. მე არაფერი არ მიქნია ძმა. მე ვაშენებდი კრაბ რა. კაი, დავიწყოთ მოდი უკვე შეფასება. ბიჭო, არ იცი საქმე. რა მე გამოვ. კაი, მეც ავაშენე და დავიწყოთ, მოდი. მეც გავანახლე უკვე. კაი, დავიწყოთ. იმან რა გააკეთე. კაი, მოდი. Snapchat-ი შენთან. Snapchat-ი ძალიან კაია. აბა, რამდენი ქულა? მე დავუწერ, მოდი ხუთ ქულას. 10-დან არა, ხუთას არა, შვიდს, მაგარი. 10-დან 7-ს მე მაგას ვფასებდი. ამან მარტყლებით გააკეთა. რატო მოიცა აი, აქეთ გადავიდეთ, აბა. მოდი, მოდი, შენიც ვნახოთ რა. ცეცხლი, ე! დაგეხმარე, მაგის მერე განადგურება ხო კი? და TNT არა იყო დაანებე და TNT. კაი, დაანებე დათო. კაი, ძმა, გაჩერდი. დათო, გაჩერდი, დათო, დათო, დათო. ხო დამასე ბიჭო. ოპა, ოპა, YouTube-ის ლოგო, ნუ რაღაცნაირი. ეს ააშენა მისტერ ტრომმა. მე დაგიწერ. აუ, ამფეთქა იმან. კაი, მე დაგიწერ სამს არა. ცოტა არ გამომივიდა. ხუთს. ხუთი, ხუთი, ხუთი. ორი. ორი? რას გავს? არა, ბიჭო, ეს ვინ? ძალიან დებილობაა ეს. შენც ხომ დამინგრი? მე არაფერი არ დამინგრევია, მაგრამ მე შენ ორს დაგიწერ ძმა. მეც ორს ქულას. მე რამდენს მიწერ? შენ გითხარი წეღან. კაი, აბა შემდეგი თემა რა იქნება ვნახოთ. გააკეთა. აუ, კიდე შენ აიღე. მიდი. უი, შემდეგ ისა. ტელეფონი, ვინ დაწერა ტელეფონი? ტელეფონი რამ დაგაწერია თუ? ხომ გავაგე ტელეფონი. მოიცა გავათენო ერთ. კაი, დავიწყეთ, დავიწყეთ რა უცებ. აგერ მეორე მხარეს გადმოვიდით, არ უნდა დანგრევა. გააკეთა, გამიგე თურმე რატო გააკეთა ესა? აბა ამიფეთქა. გათვალ ტელეფონი ძალიან ადვილი იქნება ჩემი აზრით. გათვლილი მაქვს ძმა ყველაფერი. ხო, რა პონჩი ააფეთქა იმან? ვინ ააფეთქა? აღარ ქნა დათო, ხო გამიგე. ხლა iPhone 17-ის გაკეთებას. მე აგერ ძალიან მარტივად გავაკეთებ ახლა ტელეფონს ძმა, მაგარი იდეაც მაქვს. კიდე რა აპლიკაციები დავამატო, ეგ მაგაზე ვარ აპლიკაციებს. გაწმინდა. ა? მე დავამთავრე ძმა, რავი. ო, ტრომი, ბრატ. ჩემი კაი. ტრომი არ ვიყო, ნუ იხედები აქეთ. კაი, კაი, იზვინ, იზვინ, იზვინ. ხედა. აი, ძმა, ცოტა ფრთხილად, წვამი მესმის. ბიჭო, გველები იყვნენ და ვკლავდი ბრატ. აუ, კაი, მე დავასრულე, მოდით რა. აა, გასაგებია. ხო და მოიცადე ერთ 10 წუთი აჰა, აჰა, აჰა. მე დავამთავრე ძმა და დრო გავიდა. არ გავიდა დრო. მოდი, ჩემგან დავიწყოთ მაშინ. პირველი წავიდეთ, მოდით დათო. არ გამიგეთებიო. კაი რაღაცა გამოდის რაღაცა, კაი. რავი ძმა, მე დავუწერ ამას ხუთს. ხუთ ქულას დავუწერ. აპლე გავაკეთე. თუ. წავა რა. ექვს. დავუწერ ოთხს. აი ამას ხუთს დავუწერ. რა ხუთს? ბიჭო, გილაკებიც აქ, აქ ნახე. განძობა ბრა წარმომწონს. ე რა პონჩი, აბა მითხარი ხუთი ამიხსე რატო? არ მომწონს რანაირია რა არის, იმენა მიხატულია. კაი, წამოდით აქ. აი ძმაო, ღილაკები, აგერ Minecraft-ი, ეს ქრომი არის, ეს YouTube-ი არის, ეს Brawl Stars-ი არის, ეს Minecraft-ი არის, ეს Roblox-ია და ეს კიდე რაღაცა. აქით კიდე აქ ხმის ასაწევი და გასათიში. აუ ბიჭო, აქ ეს კაი იყო, ეს კაი იყო, ეს მართლა მომეწონა, მაგრამ დანარჩენი ეს ღილაკები არ მომეწონა, ყველა ერთნაირი იყო, მაგრამ კაი იდეაა რა. მე დავუწერ ხო, კამერა რატომ ყავისფერი, მე თეთრი მახსოვდა რაღაც კამერები. შავი მახსოვდა მე. აუ ძმაო, მე ასეთი ტელეფონი მაქვს. კაი, მე სად წავიდე ძმა? მე დავუწერ ერთს. სად წახვალ ჯენ? მე დაგიწერ ექვსს რა. შენ რამდენს უწერ? მეც. კაი. მე ექვსი და იმანაც ექვსი. ექვსი. ხო. მე? ჯამური ქულა 12. კაროჩე სასწაულ დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ მეტი ვიდეო ტრომთან და მის ძმასთან ერთად აუცილებლად ტრომის არხიც გამოიწერეთ რა და ნახვამდის შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.